ეხლა აჭარის რადიოსტანციიდან უსაყვარლესი სალომე მოვიდა ჩვენთან. ჯერ ჩემი ანუშკა მისცემს ინტერვიუს და მერე მეც მექნება ინტერვიუ, საინტერესოა რას ლაპარაკობენ მანდ ეხლა უბრალოდ ცოტა არ იყოს და ვღელო. მაგრამ საახალწლოდ აჭარლებს თქვენ გექნებათ შანსი მოусმინოთ სიმართლე მე და ჩემ შვილზე. აი ასე. და ვებ-გვერდზეც დაიდება, როგორც მითხრეს. ანა, როგორ ხარ? მზად ხარ? ეხლა ჩემზე კარგი რაღაცები ილაპარაკე, გაიგე? აუცილებლად. შემოხედე? დედიკო. ხო? აი ძალიან კარგი დედა ვარ. რა თქმა უნდა. ხო. ვაფშე არ ყირის ხოლმე. არასდროს. ხო და ნუ მოკლე აბა შენიც ეხლა. საინტერესო ადამიანი და კვირის რჩეული ადამიანი უნდა ჩაწერო და მოგიწიო. მოდი, მოდით მაშინ ჯერ ანას ავუღოთ ინტერვიუ. ხო? შეგვიძლია, ხო. და მერე შენ. მერე შენ რო დაამთავრებ მე. ვნახე ჩემნაირი მიკროფონი. ყველა კარგად ყიდინე. ტყუილად ყველა გაყიდინე. და კარგით, მე გავიდე. აა იყო. ა? ხო. თუ ისე გინდა რომ გავიდე. ხო, კარგი. რა ანა ანა შემოხედე? საიდუმლოებები ანა, ანა შენ ჩემზე საიდუმლოები მე კარგი ვარ. ან შემოხედე და ვაფიქსირებ ყველაფერს. სალომე, ეს სად გამოვა ინტერვიუ? რადიოში და ვებზეც საუტვირთოდ და ჩანაწერსაც გამოგიგზავნი. და რა რადიოა რო ვიცოდეთ? აჭარის რადიო. აა, აჭარის რადიო. მარსელ პრუსტის. მე გავედი მაშინ და ან, აბა შენ იცი. ან გავიდე არ ჩაგიშვებ. ეხლა წესიერად. სალომე, ნუ მოკლედ თქვენ აბა თქვენიც წესიერად იყავით. ეხლა ჩვენ უნდა ჩავწეროთ ჩემი ინტერვიუ. ხო? დიახ, უნდა ჩავწეროთ. რაზე უნდა მკითხო, ერთი მაინტერესებს. აჰა, ჩართულია პეტლიჩკა. კარგი. ესე გავაკეთოთ პეტლიჩკა თუ ესე დაიჭერ. არა, არა პრობლემა. ხო, მოდი დავიჭერ. ხო, ესე. ხო, მე დავიჭერ. საუნდ ჩექი 1 2 3. 1 2 3.